ეროვნული ბანკის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავამ განაცხადა, რომ მომავალ წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5%-იანია, განსხვავებით ფინანსთა სამინისტროს პროგნოზისა, რომელიც 5-12%-იან ზრდას ვარაუდობს. მიმდინარე ეკონომიკური ზრდას, რაც შეეხება აგვისტოს მონაცემებით, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 5.8% იყო, რაც, როგორც გალტერტა გარტე აღნიშნავს, ამ შემთხვევაში მათ პროგნოზთან თანხვედრაში არის კვლავ. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, პროგნოზები და მიმდინარე მაკროეკონომიკური პარამეტრები ლაშა ქავთარაძესთან გალტერტა გარტის ეკონომისტთან ერთად უნდა განვიხილოთ, რომელიც საქმიანდილას სტუდიაში შემოგვირთა. ლაშა, დილამ ფიდობის. აგვისტოს მონაცემებს პრინციპში არაფერი სიურპრიზი არ მოუტანია ეკონომიკურ ზრდასთან მიმართებით, მაგრამ საინტერესო იყო ის პარამეტრები, რამაც ეს შემადგენლობა და ეს ზრდა დათო, რითი შეგვიძლია, რომ ჩავშალოთ ეს მონაცემები? Да, როგორც უკვე აღნიშნეთ, აგვისტოში 5.8%-იანი წლიური ზრდა იყო რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის. ესა მცირედით აღემატება წინა თვის ივლისის ეკონომიკურ ზრდას, სადაც 5.5%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ჯამურად 8 თვეში გვაქვს 7%-იანი ზრდა. აგვისტოში ზრდა სექტორების მიხედვით ძირითადად განპირობებული იყო ფინანსური სექტორი, ასევე იყო გამოკვეთილი დამამუშავებელი მრეწველობა, ესა ვაჭრობა. აღსანიშნავია, რომ დამამუშავებელი მრეწველობა წლის დასაწყისიდან მხოლოდ პირველად გაიზარდა და პირველად შეიტანა დადებითი წვლილი მთლიან ეკონომიკურ ზრდაში. რაც შეეხება სხვა დარგებს, იყო მაგალითად უძრავი ქონების ოპერაციები, ტრანსპორტი, ინფორმაცია და კომუნიკაცია, რომლებიც შემცირდა აგვისტოს თვეში. ეს წინა თვეებისგან ცოტათი განსხვავებული იყო, ხო? თუმცა ჩვენთვის მაინც საინტერესო არის უფრო ხარჯების კუთხით, თუ რომელმა კომპონენტმა შეიტანა. გვაქვს უკვე 6 თვის მონაცემი. მეორე კვარტალში ყველაზე დიდი კონტრიბუცია ეკონომიკურ ზრდაში ჰქონდა წმინდა ექსპორტს, ხოლო ჯამურად თუ შევხედავთ პირველი 6 თვის მონაცემს, ინვესტიციები არის ნომერ პირველი, 7.6% გაიზარდა პირველ ნახევარში ეკონომიკური ზრდა და აქედან 4%-იანი წვლილი ინვესტიციებმა მოიტანა. ინვესტიციები კი, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად ეს არის, ასე ვთქვათ, ის ინვესტიციები, რომელშიც მთავრობაც მონაწილეობს. მთავრობის ინვესტიციები აღსანიშნავია ეს იმ კუთხით, რომ 2023 წლის ბიუჯეტში კაპიტალური ხარჯები საკმაოდ მაღალ დონეზე იყო დაგეგმილი, მთლიანი შიდა პროდუქტის 8.6% არის და მას, ასე ვთქვათ, როგორც კერძო ინვესტიციებთან ერთად დადებითი წვლილი ჰქონდა. რაც შეეხება კერძო ინვესტიციებს, კერძო ინვესტიციებში შეგვიძლია ერთ-ერთი დავასახელოთ საბანკო მიმართულები, კორპორატიული დაკრედიტება, რომელიც წელს მნიშვნელოვნად არის გამოცოცხლებული და აგვისტოს თვეში წინა თვეებთან შედარებით კიდევ უფრო მეტად გვაქვს ეს ამის ზრდის ტენდენცია, 16%-იანი წლიური ზრდა არის გასვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით. Ну, ჯამურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე წელი დასრულდება ეკონომიკური ზრდით, სადაც ხარჯების ყველა კომპონენტი დადებით კონტრიბუციას შეიტანს. ჩვენი პროგნოზი არის ისევ და ისევ 6.8%, თავრობას აქვს 6.5% ჩადებული აი ამ პირველად ვერსიაში მიმდინარე წლისთვის. რაც შეეხება მომდევნო წელს, ამ შემთხვევაში ჩვენ ეროვნულ ბანკს ვემთხვევით, 5%-იანი ეკონომიკურ ზრდას, ასე ვთქვათ, პროგნოზირებთ. მთავრობას ცოტათი მეტი აქვს, თუმცა შესაძლოა დააკორექტირდეს ან უცვლელად დარჩეს. Ну, 0.2%-იანი გადახრა დიდი არის. საგადამხდელო ბალანსი უარყოფითი მაჩვენებელი, რომელიც ექსპორტს და იმპორტს შორის ფიქსირდება, ანუ რომელიც ზარდია წინა პერიოდთან შედარებით. აი ამაზე თუ შეიძლება 2-3 წუთით კომენტარი, რაზე მიანიშნებს ეს, მიუხედავად იმისა, რომ დადებითი სალდო. Эх, რაც შეეხება მიმდინარე ანგარიშის ბალანსს, эх, მეორე კვარტალში 4.8% შეადგინა მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ. ეს მცირედით აღემატება 2022 წლის მეორე კვარტლის მაჩვენებელს, იქ 4.6% ჰქონდა. თუმცა თუ შევხედავთ წლის პირველ ნახევარს, წლის პირველ ნახევარში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი გაუმჯობესებული არის 2022 წლის პირველ ნახევართან შედარებით, 5.3% შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში 8.6% იყო. აქ არის აღსანიშნავი ერთი რამ, რაც ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, მნიშვნელოვანი კორექცია შეიტანა 2022 წლის და მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტისა.
tu manam de șefaseba, Eronul Bankis, ai corupit el cuarta și mineri angarii și deficit, ai sam teliori, procent, italian și de produse. Primart, es, e clar, o desați gama cu octam, euro cuartalis. Da, corecti, da, da, hutul scra procentam de gaze, da, didi corecția, are sex. Dar acele băuri ați auzit de orice alt, manam de ieșit în așa rășe pasiv. 8% din clienții de produse sunt echla iz gaizar da 8% am de. Xarom ceau șalot da mere prognoză ce trebuie să ce ne prognozire aris. Meure cuartal și min din ari angarișii deficit izrda umete stilat gan pura boli ieșo șemusavlis angarișis șemusavlis balansis zrdi tam șemusavlis balansi. Așa niște navigări sunt reinvestiții bine mușchi, anu reinvestiții bine rom gaizar dau cu atât ormuz dat 100% de sota metad. Ești cu ziri tati miza ziri tati mîm din ari angari și stepiciti gaizar. Cau aresta, ah, ho. Cau aresta. Tu am reinvestiții bine, romelici FDI și gata. Cam o aclept. Cam o aclept. Iar cuartal, mai ori cuartal și proprietățile gamodis mîm din ari angari și stepiciti balans. Balans. Ho, ești cu ziri tati, da, asebe, iko isrom sa conit vajero bis deficiti, iko ga uare se boli, da, hlobit. Tu ce tu ne-am hrobit, rom reinvestireba, cam o vides, rogor, tu pot agri cuis componente, iudia este amidan tu, picrop drum de dar ce stau și bune bit. Ho, princip și. Sorry, sorry, ma grom. Sa gadahtelu balans tu șeu, hedaut. Iso urna ci ratari, erti ratari, sa, iso operație din dinari angari și spalas, da, mereu ritiți unda da pinate. Am primul național și guaux is, cu atât punctele romelii reinvestiții este armoat, când s-a anunțat compania romelii cea abrundeps, tanhas, cu atât businessi, is a fost pentru reinvestiția, dar se vei arăta pe primul ușor investiție. Anu, factorii vad, act tu reinvestiții tikne ba, camutru eu limbi din ariangari și deficit izrda, este tip problema s-ar armoat, când imitorom, is da pina se vis caro s-ar armoat, când simam drobulat. Așa, ah, sunt, am banca, bine, am zis, mi-am dat un proces la visea, pot da crede pe național. Și da, nici nu l-au aneris depozite, bis da, se schabis portfelis, pacta prea gata, n-a preparat, princip și antrum de arconia. Rugori aris dinamica, dar azemet olepsis, mănânțebi, ați sunat, sigur, corporativul meu martul a pit, da, crede bis național și am halazat asta, ce nu se saris și da, economic isu, cu iar am hot care factore pitan, economic isu, halise pis indicatorii, da, este nici nu stora imasrom, businessi, uprom arat aris, da, uprom zelva, da, se Factorul de trend, rotesat magali box economicului activ, va este nici nu sigur să rog botchuna, se vei seama că productul este magali aris, mi-u hădevat imisarul, cam ca strebul meu în darul politica cu aus. Sabanco, da, cred că pe sportfeli, factorul de stabilul, da, este acolo. Samit na heuridan, hutmeti procent este parglepsi, zdrti stempi cu august. Tot cum am întâlnit 8% gaizat, da, augustul și gazul tipul se efectiv ca amorit scuita, am zdrdași, tana bare contribuția și ei, da, Robert, s-a salut dacă credite, ma, se ve business dacă credite. Manam de chi, s-a salut dacă credite, ma, udnau agimate, voda, business dacă credite, ma, da, e hla, ucue, factorii văd gata, na, da, zdrti stempi, business dacă credite, ma, da, cicar, da, Robert, sucui au nișne, s-a salut dacă credite, ma, scrie, cu emot modis, da, musalut ne-l iaris, om, este în trendi, gagza de zda, mom de nașut cu atât. Celebrii cei noi așteptă de sat business dacă de corporatul dacă de trebuie contribuția ufro magali ichne ba nașut cu atât am client portfelș. Rătșe ba nașut cu atât depozite biznațel, depozite biznațel și zrdiste bișenele boliari, tumța, asta cu atan hobrivati, soliduriari, magali bazidan gamam din areta, rogor sucuet cuit, amet abze, și s-a zgluat, alcool corecție bișevi, deci va grava amet abze, guau xisrom, depozite bi, odna, agemateba, asta cu at seshevis portfels. Radce, heba, dolarizație, smacione bleb, gamam jobe seba guau x, depozite bis dolarizația, ceamot sta, ormuz dat procent, sau așa cum ziliat cu atrom, larizație, țeli, am portfel și depozite și eu pro metiare și vitre, să te cuat, ușor, valut este depozite bi, holos, se schebi să putrit, este coeficient, factorul tu a hlou deba, ormuz de aerting teli, ori procent, eu tu care ai maxos, ormuz procent tu a hlou deba, este cel urat, ține dit gauare se voliere, tu ține tu este în ședere bit, gau jobi se voli guaux, ori be, să te cuat, maciu nebel și argit intenția guaux, este intenția, iar un bank stai hvare ba, șem gulșinom, bisi, ca dați semis mecanismii u pro ecaturi. Mădlova, lași, țarmate, uite, mădlova, mă obzane, vistu. Mădlova. Lași, ca o tara zegal, te-ai dat gartis economiștii, o ce-mi te-ai dat.